სერბეთის პრეზიდენტმა ალექსანდრ ვუჩიჩმა კოსოვოში სერბული პარტია თავისუფლება, დემოკრატია, სიმართლე ლიდერის მკვლელობას ტერაქტი უწოდა. ამის შესახებ მაღალჩინოსანმა ბელგრადში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მან სერბეთის ხელისუფლების სახელით ოლივერ ივანოვიჩის ოჯახს მიუსამძიმა. ვუჩიჩმა კოსოვოში მყოფ თანამემამულეებს სიფრთხილისა და სიმშვიდისკენ მოუწოდა. მკვლელობის ფაქტს ვერაფერს უწოდებს, თუ არა ტერორისტულ აქტს. ოლივერ ივანოვიჩის მკვლელი ან მკვლელები კანონის სრული სიმკაცრით დაიჯებიან, განაცხადა სერბეთის პრეზიდენტმა. შეგახსენებთ, კოსოვოში სერბი პოლიტიკოსი ოლივერ ივანოვიჩი მოკლეს, მას ცეცხლსასროლი იარაღიდან 5 ჯერ ესროლეს.